დღეს ვფიქრობ, არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც უფლებადაცვით საქმიანობის სფეროს შეეხება პირველ რიგში და რაც მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე ერთ-ერთი უმთავრესი საკითხია, რაზეც პოლიტიკოსები უნდა ამახვილებდნენ ყურადღებას. მეტადრე მაშინ, როდესაც სამი კვირის განმავლობაში საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხით გადაიცემა დებატები ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორც არის ეროვნული უმცირესობების ჩართვის საკითხი ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. და მაშინ, როდესაც პოლიტიკოსები, პოლიტიკური ორგანიზაციები აბარებენ ერთმანეთს ანგარიშს, აბარებენ ქვეყანას ანგარიშს, თუ როგორი ხარისხით მიმდინარეობს ეროვნული უმცირესობების ინტეგრირების საკითხი და ზოგადად სამოქალაქო ინტეგრაციის პროცესი, ამ დროს რეალური ფაქტები მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან სავალალო და მნიშვნელოვანი პრობლემები არის ამ მეტად, ვთქვათ, განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე პოლიტიკურ საკითხში, როგორიც არის ეროვნული უმცირესობების ინტეგრაციის თემა სამოქალაქო საზოგადოებაში. მე გულისხმობ მარნეულში განვითარებულ მოვლენებს და მე შესაძლებლობა მქონდა, რომ ვიდეო მტკიცებულება გადმომეცა რეპორტიორისთვის და ხმად ვარ დარწმუნებული, რომ საინფორმაციო სააგენტო აუცილებლად გაავრცელებს ამ ინფორმაციას, სადაც შესაძლებლობა გვექნება ნახოთ, თუ რა მდგომარეობაში იმყოფება 200-ზე მეტი პირველი ჯგუფის ინვალიდი მარნეულის რაიონიდან, რომლებიც გადიან დიალიზის ცენტრში გადაუდებელ სამანიპულაციო მკურნალობას, რაც დაკავშირებულია მათ სასიცოცხლო მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, ფუნქციების შენარჩუნებასთან. ეს არის საკითხი, რომელიც შეეხება მარნეულის ცენტრში განლაგებულ 6-სართულიან რაიონთა შორის საავადმყოფოს, რომელიც ჯერ კიდევ 2012 წლის 3 მაისს იქნა პრივატიზირებული. პრივატიზირებული იქნა იგი საქართველოს პრეზიდენტის 3 მარტის 2012 წლის 3 მარტის განკარგულების საფუძველზე და ყველა ის პირობა, რომელიც პოზიტიურ პირობად განიხილებოდა პრივატიზაციის პროცესში, უნდა შესრულებულიყო დროის კონკრეტულ მონაკვეთში იმისთვის, რომ ინვესტორი ჩათვლილიყო, ვთქვათ, კეთილსინდისიერ შენზენად. დღეს არის 2016 წელი. ინვესტორმა არამც თუ არ შეასრულა ის პირობები, რომელიც მასზე იყო დაკისრებული, არამედ მოახდინა გადასხვისება, ანუ გაასხვისა თავისი წილი 60%-ის ოდენობით ისრაელის მოქალაქეზე, რომელიც შესანიშნავად იღებს დივიდენდს მოგების სახით იმ კლინიკიდან, რომელშიც განლაგებული არის 3 შეპესე, 3 ცენტრი, ეს გახლავთ, პედიატრიის ცენტრი, კარდიოლოგიის ცენტრი და, როგორც მოგახსენეთ, დიალიზის ცენტრი, სადაც თითქმის უკმარისობით მკურნალობენ ადამიანები და გადაუდებელ მანიპულაციას ახორციელებენ იმისთვის, რომ სასიცოცხლო ფუნქციები შეინარჩუნონ. და ყველაფერი ეს ხორციელდება იმის კანონის გვერდისავლით და სრული იგნორირებით იმ მოთხოვნებისა, რომელიც ინვესტორის წინაშე იქნა წარმოდგენილი. მაგრამ აქ ყველაზე უფრო დრამატული და საინტერესო გახლავთ ის, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტი და ზოგადად გუბერნია სამწუხაროდ არ ავლენენ საჭირო ზეგავლენას ამ პროცესთან დაკავშირებით და ეს ხელშეკრულება პრივატიზაციის სწორედ მუნიციპალიტეტთან გაფორმდა თავის დროზე. და მე არ მინდა ვინმე დავადანაშაულო, რა თქმა უნდა, კორუფციაში, მაგრამ რეალურად კორუფციის ნათელი გამოვლინება არის ის, როდესაც მხარე არასრულებს თავის მოვალეობებს, ხოლო მასზე კონტროლის განმახორციელებელი ადმინისტრაციული ორგანო თავს იკავებს ჩარევებისგან. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მე მინდა განსაკუთრებული როლი და მნიშვნელობა გამოყო სამედიცინო პერსონალის, რომლებმაც ხმა ამოიღეს და პირველ რიგში მათ მინდა გადაუხადო მადლობა იმისთვის, რომ ეროვნული უმცირესობებით დასახლებული მარნეულის რაიონი, რომლისათვისაც სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ასეთ სამედიცინო ცენტრის არსებობა, მიიტანეს, ასე ვთქვათ, იერიში მუნიციპალიტეტზე, რის შედეგადაც აუდიტი სამსახურმა ჩაატარა რა კვლევა დადგინდა დასკვნის საფუძველზე, რომ არც ერთი პოზიტიური პირობა ინვესტორის მიერ შესრულებული არ ყოფილა. ასევე სამხარეული სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულმა ბიურომ ჩაატარა, ასე ვთქვათ, ექსპერტიზა, თუ რა იქნა შესრულებული და აღმოჩნდა და დადგინდა, რომ არაფერი შესრულებული არ ყოფილა. ახლა არის ჯერი მუნიციპალიტეტზე. როდესაც ჩვენი პრესკონფერენცია მიმდინარეობს, ამ წუთებში მარნეულის საკრებულოში შესულია მორიგი განცხადება, ექიმთა კონტინგენტი მისულია საკრებულოში და საკრებულო იწყებს აი ამ პროცესის განხილვას. როდესაც ჩვენ საუბრობთ საქართველოში
ქართველი ერის, როგორც პოლიტიკური ერის ფორმირების საკითხებზე, პირველ რიგში ალბათ ისეთ მნიშვნელოვან თემებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, როგორიც არის მაგალითად მარნეულის რაიონი, სადაც ეთნიკური აზერბაიჯანელების რიცხვი არის დაახლოებით 87% მთელი მოსახლეობისა და ეს არის ის აუცილებელი გარემოება განსახილველად და მხედველობაში მისაღებად, რამაც ქართულ პოლიტიკას ხელი უნდა უბიძგო ზუსტად იქითკენ, რომ არ მოხდეს გარკვეული სეპარატისტული იდეების გაღვივება. მაშინ როდესაც მედია მაუწყებლობა არ არის სრულფასოვანი, მაშინ როდესაც განათლების ხარისხი არ არის იქ სრულფასოვანი და გულისხმობ ქართული სახელმწიფო ენის ასე ვთქვათ, ცოდნის ამაღლების პროგრამების განხორციელებლობას და ამას კიდევ ემატება ჯანდაცვამდე ხელმიუწვდომლობა, მე ვფიქრობ, რომ ეს საკმარისზე მეტი საფუძვლები არის შემდგომი პოლიტიკური პროვოცირებისათვის და პოლიტიკური სპეკულაციებისთვის. ამიტომ მე მოუწოდებ საქართველოს მთავრობას, ცენტრალურ ხელისუფლებას, როგორც მთავარ პასუხისმგებელ პირს რეგიონებში განვითარებულ მოვლენებზე, მოუწოდებ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს, რომლის ბრალი ამ შემთხვევაში ყველაზე უფრო ნაკლებია გამომდინარე იქიდან, რომ მუნიციპალური პასუხისმგებლობის თემა იკვეთება, რომ აიყვანონ პირად კონტროლზე საკითხი, რომელიც ხორციელდება ვითარდება მარნეულში და არ მისცენ არავის საფუძველი და საშუალება იმისა, რომ პოლიტიკური სპეკულირება მოახდინონ შემდგომში ამ საკითხებით. ეს არის ჩემი პრინციპული მოწოდება, განცხადება, ვინაიდან იქ შეიძლება მოვლენები ძალიან დრამატულად განვითარდეს, თუ კი ვიდეო ფირში აღბეჭდილი მოვლენები არ გამოსწორდება დროის მცირე მონაკვეთში. აი ეს განცხადება მინდოდა გამეკეთებინა მარნეულთან დაკავშირებით. ასევე ერთი პოლიტიკური საკითხი, რომელიც ვიზა ლიბერალიზაციას ეხება და რასთან დაკავშირებითაც ჩვენი ხელისუფლება სამწუხაროდ ძდუმს და ხმას არიღებს, ეს გახლავთ ის, რომ ამ ბოლო ერთი თვის განმავლობაში ევროპული კომისია, წარმომადგენლობითი მუდმივი კომისია, რომელიც პასუხისმგებელია ვიზა ლიბერალიზაციაზე საქართველოსთან, თურქეთთან, უკრაინასა და კოსოვოსთან მიმართებით, უკვე მეორედ გვეუბნება საქართველოს მხარეს უარს. და სამწუხაროდ ეს ფაქტი არ შუქდება იმ ინტენსივობით, რითაც საკმარისი იქნებოდა, რომ საზოგადოება იყოს ინფორმირებული. რა ხდება? ხდება ის, რომ 9-10 ივნის ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფოების იუსტიციისა და შინაგან საქმეთა მინისტრები იკრიბებიან იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ განიხილონ საფრთხეები, რომელიც საქართველოდან მიგრაციის შემთხვევაში შეიძლება ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს წარმოეშვათ. საუბარი არის მომატებულ კრიმინალზე, რომელიც ბოლო დროს განვითარებული მოვლენების შედეგად ვრცელდება, ასე ვთქვათ, ევროკავშირის წევრ სახელმწიფო და ტერიტორიაზე, გულისხმობ გამოწყვეტილ ნაკადს სირიიდან და ახლო აღმოსავლეთიდან და როგორც ჩანს, სწორედ ეს და სხვა მიზეზები, რომელიც დაკავშირებულია ასევე მიგრაციის პოტენციურ შესაძლებლობასთან და ხარისხთან საქართველოდან, აძლევს უფლებას აი ამ საბჭოს, იუსტიციის მინისტრებისა და შინაგან საქმეთა მინისტრების დაკომპლექტებულ საბჭოს, რომ გვითხრას ჩვენ უარი. თუ 10 ივნის საქართველო მორიგო უარს მიიღებს, მაშინ ჩვენ არავითარი საფუძველი აღარ აგვაქვს ვივარაუდოთ, რომ ევროპარლამენტი, რომელიც 7 ივლისს ამთავრებს თავის სასესიო მუშაობას, კენჩს უყრის ამ საკითხს. უბრალოდ პროცედურულად ვეღარ გავა საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის მინიჭების საკითხი. მე მესმის, რომ ჩვენი ხელისუფლებისთვის ეს არის ის თემა, რომელზეც ისინი ცდილობენ, რომ თავი აარიდონ საუბრებს, რათა არის ძალიან არაპოპულარული მათთვის, ვინაიდან მოლოდინები იყო უმავლეს ხარისში აყვანილი, საზოგადოებას ხელისუფლება პირდებოდა, რომ ზაფხულის პერიოდში უკვე მოხდებოდა ვიზა ლიბერალიზაციისთვის კენჩისხრის პროცედურების დასრულება და რომ ჩვენ შემოდგომიდან ვისარგებლებდით ევროპაში უვიზო რეჟიმით. მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ არის და მე ველი შესაბამის პასუხისმგებლობას ჩვენი დიპლომატიური კორპუსის მხრიდან. ძალიან კარგი კითხვა. ინდივიდუალურად, დიახ, თქვენ მოგეხსენებათ, რომ კოსოვოსთან, თურქეთთან და უკრაინასთან ერთად იხილება საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის მინიჭების საკითხი, თუმცა მე უფრო შორს წავალ და პრეისტორიას მოვიშველიებ ამ საკითხთან დაკავშირებით. საქართველომ 2006 წელს აიღო ვალდებულება აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში მთელი რიგი საშინაო დავალებების შესრულებებისა და მათ რიცხვში იყო რეადმისიის ხელშეკრულება ევროკავშირთან. საზოგადოებამ არ იცის, რას ნიშნავს რეადმისია და მე მინდა განომარტო. რეადმისია ეს არის ორმხრივი პროცესი, რომელიც საქართველოს ტერიტორიიდან
ევროკავშირის წევრ სახელმწიფოთა ტერიტორიაზე ან საქართველოს ტერიტორიის გავლით მესამე სახელმწიფოებიდან ევროკავშირის წევრ სახელმწიფოთა ტერიტორიაზე მოხვედრილი ადამიანების, უკანონოდ მიგრირებული ადამიანების უკან დაბრუნების, ასე ვთქვათ, სამართლებრივ პროცესს გულისხმობს საქართველოს ბიუჯეტის ხარჯით. აი ამას მინდა ხაზი გაუსვა. რეადმისიის ხელშეკრულება რამდენიმე წელია შევიდა უკვე ძალაში და ამ ფარგლებში რამოდენიმე ასეული ადამიანი არის რეადმისირებული, ანუ რეადმისიის ხელშეკრულებას დაქვემდებარებული და დეპორტირებული ევროკავშირიდან უკან საქართველოში. სწორედ ამ მიზნით აიგო მარტყოფში დროებითი თავშესაფარი იმიგრანტებისთვის, რომლებიც ტრანზიტულად მოძრაობდნენ საქართველოს გავლით და შემდგომში იქნენ დეპორტირებულები. ანუ საქართველომ ის ვალდებულება, რომელიც აიღო, ასრულებს პირნათლად. ბუნებრივია, რეადმისია არის სწორედ შემაკავებელი მუხრუჭი იმისა, რომ დაზღვეული იყოს ევროკავშირი უკანონო მიგრაციისგან. ამჟამად მაგალითად გერმანიაში ცხოვრობს დაახლოებით 25000 საქართველოდან ემიგრირებული ადამიანი, საქართველოს მოქალაქე. ამ 25000-მდე ადამიანიდან ბოლო 2 წლის მანძილზე დაახლოებით 2500 ადამიანი არის უკან დეპორტირებული. აი 2500 ადამიანის დეპორტაციის ხარჯები არაცვლება გერმანიას, არაცვლება ევროკავშირს, ის აცვლება მთლიანად საქართველოს. ანუ რაც უფრო მაღალი იქნება ხარისხი უკან დეპორტირებული ადამიანების რაოდენობისა, მით მეტი იქნება ხარჯი გაწეული საქართველოს ბიუჯეტიდან. შესაბამისად ეს არანაირ რისკებს არ იწვევს ევროკავშირისთვის და ბუნებრივია, მიგრაციის მაღალი, ასე ვთქვათ, მაჩვენებლის შიშით საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის მინიჭებაზე უარის თქმა სამართლებრივი ნონსენსი გამოდის. ამიტომ გამოდის, რომ ჩვენ საშინაო დავალებები შეგვასრულებინეს, რეალურად საკუთარი რისკები დააზღვიეს და ბოლოს გაურკვეველი მიზეზებით გვეუბნებიან უარს. ეს არის ჩემი აზრით საქართველოს როგორც სუვერენული სახელმწიფოს მასხრა დაგდება. და ეს პირველ რიგში გამომდინარეობს იქიდან, რომ ჩვენი დიპლომატიური მისია არის ძალიან სუსტი და ვერ დაიყვანა ის პროცესები იმ აუცილებელ ნიშნულამდე, როდესაც უარის თქმის დიპლომატიური სამართლებრივი გნებათ პოლიტიკური საფუძვლები არ ექნებოდა ევროკავშირს. და როგორც თქვა, ჩანს რაღაც საჯილდოა ქვათ გვაქციეს და როცა უნდათ, ასე ვთქვათ, რა საფუძვლებითაც მოესურვებათ, შეუძლიათ უარი გვითხრან. სოციალური სიდუხჭირე, რა თქმა უნდა, არამხოლოდ საქართველოს, არამედ ნებისმიერ სხვა ქვეყანას აქცევდა კრიმინალური, ასე ვთქვათ, კრიმინალის მოძალების და ზრდის ქვეყნად, ხომ? და საქართველოს არ არის აქედან გამომდინარე გამონაკლისი სხვა ქვეყნებს შორის. მაგრამ ძალიან საინტერესოა, რა იქნება საბოლოო ჯამში 9 ივნის გამართული საბჭოს საბოლოო, ასე ვთქვათ, რეზოლუცია, როგორ აისახება საქართველოსთან მიმართები და რა საფუძვლებით გვეტყვიან უარს. ფაქტია, რომ 90%, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება იქნება არასაჩვენებელი.